სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, მოწყალების სახლის ბენეფიციარებს საპატრიარქო რეზიდენციაში უმასპინძლა. საქართველოს ეკლესიის საჭათმყოფელმა ისინი დალოცა და მოთმინებისკენ მოუწოდა. ჩვენი ძვირფასება, ძმები და დები, დიდება უფალს და მაგობა უფალს. მე ახლა მაგონდება ჩემი ბავშვობა, როცა მოგვიახლოვდებოდა წმინდა გიორგის დღესასწაული. Мама чем церковь Георгий, да? Мас мохал, да, ковели, да, черебули, а дамьяни, чем сахши. Да, полем, да, мат. Ми озвобил, чем остум ребу. Ми там, ну, тхэн, мас пинзреби харти. Да, ღმერთს უყვარხართ და მეც მიყვარხართ. სამწუხარო ის არის, რომ ვირაც არ შემიძლია დაეხმარო ყველას. ბევრია გაჭირებული ადამიანი, მაგრამ თქვენ არ უნდა დაკარგოთ იმედი, ღვთისა, ღმერთი გიშველი თქვენ. და მე მინდა გითხრათ ყველას, თუ ძალიან გაგიჭირდებათ, მოდით ჩვენთან და ჩვენ შეძლებს დაგვარა დაგეხმარებით. საპატრიარქოსთან არსებული მოწყალების სახლი თითქმის 2000 წელი არაც ფუნქციონირებს. კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ის 1994 წლის 14 მარტს დაარსდა. როგორც მოწყალების სახლის ხელმძღვანელი მზია კაცაძე აღნიშნავს, ამ ხნის განმავლობაში სახლი მიუსაფარი ადამიანებისთვის მშობლიურ კერად იქცა. 19 წელიწადი ეს ადამიანები მისი უწმინდესობის კალთებს ქვეშ არიან შეფარებული და ასობით ადამიანი მისი უწმინდესობის წყალობით, მისი ლოცვა-კურთხევით გადაურჩა შიმშილით გამოწვეულ სიკვდილს. Да, დღესაც ეს მოწყალების სახლი ფუნქციონირებს და ყველასთვის კარები ღია განურჩევლად ეროვნების სარწმუნოების, ვისაც კი მისი დახმარება სჭირდება.